გაერო საარჩევნო საჩივრების კომისიამ ავღანეთის არჩევნები არალეგიტიმურად ცნო. პრეზიდენტი ჰამიდ კარზაი, რომელმაც ხმების 55% მოიპოვა, შედეგების დამტკიცებას ცდილობს. გაეროს განცხადებით, კარზაიმ პატივი უნდა სცეს ქვეყნის კონსტიტუციას და დათანხმდეს არჩევნების მეორე რაუნდს, ან ნებით დაუთმოს პოზიცია მთავარ მეტოქეს, ყოფილ საგარეო საქმეთა მინისტრ აბდულა აბდულას. სამშაბათს ამერიკის სახელმწიფო მდივანმა ჰილარი კლინტონმა ვაშინგტონში რეპორტიორებთან საუბრისას განაცხადა, რომ ჰამიდ კარზაი მალე გააცხადებს სამომავლო მოქმედების გეგმას. მას არ დაუკონკრეტებია რა გადაწყვეტილებაზე საუბრობდა, მაგრამ დასძინა, რომ პოლიტიკური კრიზისი რეგიონში მომდევნო რამდენიმე დღეში კონსტიტუციურ ფარგლებში გადაწყდებოდა. გასაჩივრების კომისიის ცნობით 200 საარჩევნო უბანზე ხმები გაყალბებულია. ავღანეთის კანონმდებლობით გაეროს დამკვირვებლები დასკვნეს ქვეყნის დამოუკიდებელ საარჩევნო კომისიას გადასცემენ და ამის შემდეგ გადაწყდება მოიწვევს თუ არა კარზაი განმეორებით არჩევნებს. პრეზიდენტი კი ირწმუნება, რომ ის გამარჯვებულია. კარზაი მუდმივად აფრთხილებდა საერთაშორისო საზოგადოებას არჩარეულიყო ქვეყნის შიდა პროცესებში. მისი თქმით, ამერიკა და დიდი ბრიტანეთი შეგნებულად ცდილობენ საარჩევნო შედეგების ანულირებას. დიპლომატები საერთაშორისო საარჩევნო კომისიას ურჩევენ მისტერ აბდულაჰთან ურთიერთობის მოსაგვარებლად მეტი დრო და საშუალება მისცეს. მათი აზრით შესაძლოა კონსენსუსი ერთობლივად მართვის შესახებ. ამერიკა და ნატო კი არჩევნების მეორე რაუნდის დანიშვნასაც არ გამორიცხავს.